Möge Salme mit. Ჯერადები და გამყოფები, აბა ნახოთ როგორ ვასრულებთ ამასთან დაკავშირებულ ამოცანებს. კონკრეტულად ეს ზუსტად ამასთან დაკავშირებული არ არის, მაგრამ მიახლოებულია. ყოველ შემთხვევაში პროგრამაში ეს არის ჩემი მიზანია და მოვალეობაც, რომ ვიწმინდეთ შევასრულოთ ის ყველა ყველა როგორ შეძლებს დაგვარად, მაქსიმალურად ბევრი ამოცანა და ეს მასალა, რაც მოეთხოვება მე-15 კლასელს. ფიქრობ ვინც მომყვებით ფეხდაფეხ და გზადაგზა ხვდება ხალხი, რომლებიც მაყოფილები არიან და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულის მომცემი და ძალიან გასახარებელი. ამაზე მეტად არაფერი მახარებს. იცით ჩემთან დაკავშირება როგორ შეიძლება, ნებისმიერ დროს მომწერეთ, გაქცევთ პასუხს წერილობით. ახლა ამოცანა ასე დგას. ასეთია. უცნაურად დგას ამოცანა ასე დგას. ყურში მოსახვედრი არ არის ლიტერატურულად გამართული. ზვიაც იმდენი ხუთ თეთრიანი აქვს, რამდენსაც კახის 20 თეთრიანი. მოდი დავწეროთ აგერ ზვიადი. ზვიადი. კახი. იმდენი 51 თეთრიანი, მაგალითად, ზვიაც აქვს 50 თეთრიანები, იმდენივე ცალი ესე იგი. 7:50 თეთრიანი. ან 152 50 თეთრიანი. რამდენსაც კახის 20 თეთრიანი. ზვიადის 50 თეთრიანებით შედგენილი თანხა, ესე იგი ფული, რა ზვიადის აქვს ამ 50 თეთრიანებით. კახის 20 თეთრიანებით შედგენილი თანხაზე 6 ლარით მეტია, ბუნებრივია ახლა. თუ ერთი და იგივე რაოდენობის აქვს მონეტა, ხომ? ვისაც მეტი მონეტა აქვს, იმის თანხა მეტი იქნება. აქ ჭირდება ყოველთვის ძალიან დიდი დაფიქრება, რომ ერთეულები უნდა იყოს ერთი და იგივე. მე ადრეც მითქვამს, რაღაცას თუ ზომავთ კილომეტრებში, შეიძლება იქ იყოს მეორე რაღაცა მოცემული მეტრებში. აუცილებლად მეტრი უნდა გადავიყვანოთ კილომეტრში ან კილომეტრი მეტრებში. სხვანაირად შევალ შეცდომაში. მას ბუნებრივია, რადგან რაოდენობა აი მონეტების. სიტყვაზე თქვათ, ზვიაც აქ ყველაზე მარტივი რიცხვს ავიღებ, რომ მარტივი როგორ, ნუ კარგად რო გამოითვლება. თუ 10 ცალი აქვს ზვიაც 50-იანი, მას ზვიაც ექნება 500. და იმასაც 10 ცალი უნდა ქონდეს, იმას აქვს 200. ზვიადის თანხა 6 ლარი. ოპ. იქ ქონდა 50 თეთრიანი. აქაც ქონდა 20 თეთრიანი. სასწრაფოდ 6 ლარი უნდა გადავიყვანო თეთრებში. ანუ 600 თეთრით მეტი აქვს ბუნებრივია ზვიაც. თუ 10 და გვეკითხებიან რას? რა თანხა აქვს, რამდენი 6 ლარით მეტი, რამდენი 20 თეთრიანი აქვს კახის? რამდენი 20 თეთრიანია კახის, რომ ეკითხებიან? ფაქტობრივად ეს იგივეა, რამდენი 20 თეთრიანი აქვს ზვიაც. იმიტომ რომ მეუნებიან, ნუ ერთი და იგივე რაოდენობაა, ხო? აქაც შეიძლება მე წავიდე მოშინჯვით. რატო გვაწოლებ გოგამას? საჭიროა. საჭიროა ეს მოშინჯვა. საჭიროა რომ ერენახოთ, რომ აი თურმე როგორ კარგად გამოდის სხვანაირი გზით წასვლა. მას თუ ვიტყვირო 10-10 აქვთ, ზვიაც იმ 10 ცალი 50-იანებით ექნება 500 თეთრი, ანუ 5 ლარი და კახის 10 ცალი 20 თეთრიანით ექნება 200 და მაგათი სხვაობა გამოვა 300. არ გამოვიდა. ხტები ახლა უნდა გავზარდო. თუ ვიტყვირო ორივეს, მოდი დავუშვათ აქ 20-20. აი ახლა ამ სხვაობამ, მათ სხვაობამ თანხისა, როდესაც 10-10 ვთქვი, მომცა 3 ლარი. აბა 20-20 რო კონდეს, მაშ ზვიაც 20 ცალი 50 თეთრიანი თუ აქ ექნებოდა რამდენი? 1000 თეთრი. 10 ლარი. კახის 20 ცალი 20 თეთრიანი აქვს. გამოვიდა რამდენი? 400. ვაი, გამოვიდა. მაგრამ ახლა რა გარანტია მქონდა მე, რომ იქ რომ ყოფილიყო 600 ლარი თეთრი კი არ არის განსხვავება, 620.
არა ერთი მაგალითი გავიკეთებია ჩვენ ესე რომ ესე ამ დავждდები და ვიწყებ ახლა ამის თულას თულას და ვიღაცა მეტყვის რომ ბიჭო რა სწავლობ. რატომ აცდენ დროს ტყვილა? რატომ აცდენ დროს ტყვილას? რა ისთვის შემოვიტანეთ ჩვენ უცნობი ისთვის ვიცით მოქმედებები უცნობზე და ასე შემდეგ. დაუშვათ კახისაც და ძვირდისაც აქვთ n ცალი n რაოდენობის აი ეს მონეტები, რაც თქვით. მაშ კახის n 51 თუ აქ რამდენი ექნება ფული? ექნება 50 გამრავლებული n-ზე თეთრი. პირობის თანახმად ძვიაც უკაცრავად. პირობის თანახმად კახისაც n-ი უნდა კონდეს. მაშ კახის რამდენი თეთრი ექნება? კახის ექნება 20 ჯერ n-ი თეთრი. მაგრამ ზვიაც კახიზე მეტი აქვს რამდენჯერ? 600 თეთრით. აი 50 n-ს გამოვაკლოთ 20 n-ი. ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ეს საბოლოოდ იყოს გასაგები, იმიტომ რომ გაგეცილებათ. ჩემ ხედა ხალხი მირეკავს და ეს რას ნიშნავს 50 n-ი? 50 n-ი არის რა? n დამატებული n-ი, დამატებული n-ი, დამატებული n-ი 50 ჯერ და მე მაგას უნდა გამოვაკლო 20 n-ი, დამჭება 30 n-ი. უდრის 600. n-ი უდრის 600-ი გაყოფილი 30-ზე და გამოვიდა 20. ა? მე წვალა იმდეხანს ისე და როდის მივიდოდი, აქ კიდე კარგი რიცხვები იყო. 600, 51-დან 21-დან აქ რო ყოფილიყო 2-თეთრიანი, აქ რო ყოფილიყო 50-თეთრიანი, რაღაცა სხვა კომბინაცია რიცხვები, უსასრულოდ გაგრძელდებოდა ეს. და როგორ კარგად გავაკეთე რა, შევადგინე განტოლება. გამოთვალე n-ი და რა გამოვიდა პასუხი? რამდენი 20 თეთრიანია კახის? რამდენი 20 თეთრიანია ზვიაც იგივე იქნებოდა. გავარჩიეთ დეტალურად ეს ამოცანა, გადავყალიბეთ პრინციპში და ნახეთ რომ 20. ა ბატონო, შეამოწმეთ პირობა, რაღაც მინდა შემოწმება, წერაღაზე 20-ის მე ეს რიცხვი ჩავსვი და გავიგე კიდევას. იმის თანხა 1000, ანუ 10 ლარი, ამისი 20 ჯერ ის 4 ლარი და სხვა გამოვა 400 თეთრი, ანუ 6 ლარი. აი როგორ ტკბილა და კარგად გამოვიდა ამოცანა უცნობის შემოტანით. ხედავთ, რას ნიშნავს განტოლების შედგენა, მისი სწორი ამოხსნა და პასუხის მიღების სიამოვნება. შემდეგ მეცადინეობამდე.